ყველგანი, ყველგანი, სადაც საქართველოა, ყველგანი, სადაც ინტერნეტია, მოკლედ ყველგან ჩვენ ვართ. ყველაზე რეიტინგულ ტალღას რადიო არძაი დარდოს უსმენთ. ეთერშია თაკო მელიქიშვილი, ეთერშია გადაცემა რადიო დუეტი თაკოსთან ერთად და ორი, ესე იგი, უნიჭიერესი ადამიანი მსურს აი ახლა წარმოგიდგინოთ ჩვენი დღევანდელი გადაცემის რიგით პირველი სტუმრები, უმშვენიერესი, უნიჭიერესი კომპოზიტორ შემსრულებელი ირმა სოხაძე და ასევე უნიჭიერესი კომპოზიტორი ბატონი თემურ ჩხაიძე. მოგესალმებით, დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის, ბატონო ნუგზარ, და საღამო მშვიდობის. მადლობა რომ გვესტუმრეთ და მადლობა რომ დღეს ჩემი გადაცემის სტუმრები ბრძანდებით. აქვე მინდა აღნიშნო ისიც, რომ დღეს ჩვენს გადაცემას შესრულდება, ესე იგი, ცოცხალი შესრულება იქნება, ერთი სიმღერა ძალიან კარგი პოპური, ხომ, როგორც აღნიშნე, წარმოდგენილი და ამას მოგიყვებით ცოტა და ახალი სიმღერას დაპრემიერდება. აი ესეთი სიახლეებით გვესტუმრნენ, მოკლედ. მოგესალმებით კიდევ ერთხელ და მადლობა მობრძანებისთვის. მადლობ თაკო, ძალიან გვიხარია რომ ვარ თქვენთან. ყოველთვის გვიხარია, იმიტომ რომ ძალიან კარგი ჰოლდინგი ხართ, ვერ ფასს აკეთებთ და თუ რამეს აკეთებთ, თქვენ აკეთებთ, მოკლედ. კი. დაგეთანხმები, დაგეთანხმებით. უჭირ ძალიან ქართულ მუსიკას, ქართულ სიმღერას და რაღაცა მართლა კარგს და ისეც, ნუ შედარე რა შეიძლება ვამპირობებში გაკეთეს, თქვენ ყველაფერს ცდილობ და აკეთებთ. ჩვენც არა ვართ ბატონო ვალში, ასე ვთქვათ, ჩვენს რეალობასთან, ხო? წეგანბიჭები შემოვიდნენ რაღაცა რას ვერიო გიტარაზე რაღაცას ვაკეთებთ, ეს პირველი მიმღეროთ როგორ. ხო და მე ვთხე რა ვქნა წერთ ახალ რაღაცებს, იმიტომ ჩვენ თუ არ გავირთეთ თავი, აქ გაგვართობს, ხო, სწორია? დიახ. აი ასე ხუმრობით რაღაცა ახალი რეპერტუარი დაგროვდა, შეიძლება კონცერტი გაწელს აუცილებლად, კონცერტი წელს, ანუ იქნება კონცერტი, ესე იგი. ხო და პირობა უკვე ჩამოგართვით, ახლა პირადად ჩემს ჩამოგართვა, რომ ჩემი საინფორმაციო ხარდა. კი, თავისთავად მე ეს მინდოდა, ეხლა მეთქვა რომ იქნება კონცერტი და რადიო არდაიდარდო იქნება და ჩვენი ჰოლდინგი დარწმუნებული ვარ თქვენი კონცერტის რადიო პარტნიორი, იმიტომ რომ ჩვენ ყოველთვის ვაშუქებთ მსგავს ღონისძიებებს, მით უმეტეს როცა თქვენზე არის საუბარი. რაღაცა მე ხშირად ადრე არ გაწუხებდით და ძალიან ცუცს ვაკეთებდით. იყო ანუ რაღაცა პაუზა მასია. Ну, ყველგან პაუზაა, ხო, შენ შეხედავ. ხო, როგორ არისო, მე ვარსკვლავი რო გავხსენი, იყო 2014 წელი რა, მე 6 წელი წავიდა უკვე და კონცერტი ვეღარ გავაკეთე. დიდი კონცერტი, დიდი საკონცერტი. Ну, ყველაფერი მაინც ფინანსებზე დადის, ხო, მასია. უდაოდ, აბა რაზეა ხა, მე ვერი თუ ვერ. თორე აქტიურობა არ გვაკლია და სიმღერები და რეპერტუარი. არა, ვაგროვებ სიმღერებს აი ესე უჯრაში და სადვიმღეროთ და რაღაც. ან სხვათა შორის გარდა იმისა, რომ სოლო კონცერტი. დიახ. არც არის რაღაცა ესეთი ფორმატი, თუნდაც ტელევიზია. თქვენთან თუ მოიტანს ადამიანი საპრემიეროთ და რაღაცა მე მომავალში კიდე ოქროს ტალღა გველოდება და მინდა რომ იტრიალოს და მსმენელი სწურადება. თქვენი სიმღერა დღეს რომელიც დაპრემიერდება ჩვენს ეთერში, იქნება წარმოდგენილი მარტამდე არის სიმღერების მიღება, ალბათ გაქვთ ეს ინფორმაცია, დიახ, და ასე რომ მოვასწარით, ფაქტურად ეს სიმღერა იქნება ოქროს ტალღაზე წარმოდგენილი და მე მინდა წარმატებები გისურვოთ. ძალიან დიდი მადლობა. მართლა კაი სიმღერა და მეც რაღაცა იმედი მაქვს, რომ მე მგონი რაღაცა წარმატება ექნება, იმიტომ რომ ხო და დავამთავრებ ჩემ მას არ არის ფორმატი, სადაც მიიტან ახალ სიმღერას და პრემიერას გააკეთებ ისე. არის არ დაიდარდო. კი, ბატონ ნუგზარი, ამიტომ ძალიან მადლობა. ბატონ ნუგზარ, თქვენ გვითხარით აი თქვენს შემოქმედებაში რა ხდება, რა სიახლეები არის? რამდენად აქტიურობენ თუნდაც მომღერლები იგივე ის რომ დაიწეროს რაღაც ახალი, იმიტომ რომ ძირითადად მაინც აი ყველა წუწუნებს იმაზე რომ ახალი არ იქნება. ძირითადად ყველა მაინც ცდილობს რომ რაღაცა ის ძველი ახლებურ სტილში წარმოადგინოს. აი მე რაღაც ხარ, მაგრამ სტიმული არ არის. საწავიღოთ მე, სად ვიმღერო, ვის ვაჩვენო, სახში ვიმღერო და ჩი. აი არ დაიდარდაში და შემდეგ ოქროს ტალღაზე. აუცილებლად, ხო და ამიტომ ნუგზარი. არის მომენტი, რომ მე მაგათაც სხვა სტილის ადამიანი ვარ, ეს დაგროვები მიყვარს ეს რომ ვერ წარმოვიდგენია როგორ შეიძლება თქვა ხა დღეს დაწეროთ სიმღერა და ხვალა ჩვენ ვერ ჩემთვის ცოტა გაუგებარი. დიახ, აი თქვენ შემთხვევაში როგორ ხდება ხოლმე, მაშინ რომ გითხრათ. ძლებიუტებს სიმღერა და რო შევატყობ უკვე რომ დავწუნდები რომ მართლა ღირებულია იმ შემთხვევაში ბაჭი. გასაგებია. საერთო ჯამში აი რამდენი სიმღერა გვაქვს და მაინტერესებს აი როცა ჩათვლით რომ ეს ღირებული არის. შემსრულებელსაც იმის მიხედვით არჩევთ ალბათ, ხომ? აი ვის ტემპს, ვის ხმას ხასიათი მოერგება. განწყობა, ხმის ტემპრი, ყველაფერი ერთად. დიახ. საერთოდ ძალიან რთულია არჩევა. ვინ მოერგებს? აი ვის უფრო მოუხდება, ხო? და მეორე მომენტი ეს ყველა ავტორს აქვს ეს დამოკიდებულება, რომ სიმღერა აი რაღაც ბავშვით არის, შეიძლება მისცე ადამიანს, მაგრამ ვერ უპატრონებს. დიახ.
ანუ აი პატრონობაში რას გულისხმობ? მე წარმოდგენილი მაქვს აი პატრონობა, იცით რაში რომ წავიდე რადიოში, წავიდე ტელევიზიაში, ინტერნეტში რეაქტიურო გავაზიარო. აბა რატო ხო რისთვის? ანუ რატო გართმევთ და რატო გაკარგვინებთ მე იმ სიმღერას, თუკი მე იმას არ გაუფრთხილდი? ანუ გაფრთხილება არის პიარი, ხო? ის რომ ეს ყველაფერი წარმოვაჩინო, ისე რომ კომპოზიტორი იყოს წარმოჩენილი, იმიტომ დღეს ძირითადად არის რომ რაღაც გარკვეულ სიმღერებზე ხალხს რატომღაც გონია რომ აი თქვათ მოვისმინოთ ირმა სოხადის სიმღერა და რატომღაც ის უნდა იყოს ირმა სოხაძის სიმღერა. ანუ კომპოზიტორიც ის უნდა იყოს, ხომ მე მიხვდით რას გულისხმობ? ანუ თითქოს ასოცირდება რომ მომღერლის არის ეს და არა თქვა ის რომ არსებობს კომპოზიტორი, ვინც ამაზე რაღაც გარკვეული დრო დახარჯა, ხო? ესაც მასია ნამდვილად, კი. არა ხო, ჩემს ისტორია ისეთია რომ ძალიან ბევრი მომღერალი მღერი ჩემს სიმღერებს, მაგრამ ძირითადად მე მსიამოვნებს როცა მომღერალი მაგალითად კონცერტზე მღერის ამას, ხო? ცოცხლად, ცოცხალ შესრულებაზე მე აქცენტი, იმიტომ რომ ერთხელ შესრულებული და ორჯერ შესრულებული ეს ის არ არის სინამდვილეში. ამას დრო ჭირდება, რომ მან გაითავისოს ის მელოდია, ხო? თუ მე მჭირდება რამდენიმე დრო, რომ ეს სიმღერა ასე თუ ისე აგვიქვა. აი მაინც რა პერიოდზეა ხოლმე საუბარი? აი ხა ირმას მაგალითზე მოგიყვა ესა გეტყვით, ხო? აი ირმა თქვა ჩაწერა სიმღერა, ხო? დიახ. შესანიშნავად აკეთებს ამოწურს და უმაღლესი დონის პროფესიონალია, მას ეს არ ეშლება. დიახ. მაგრამ აი ჩემი გამოცდილებით ვამბობ, ირმას ნამღერი ეს სიმღერა ვთქვათ 1 წლის შემდეგ აბსოლუტურად სხვა დონეზეა. ანუ უკეთ მღერი. უკეთესად აკეთებს. ანუ როდესაც ის ხშირად მღერის ამ სცენაზე, ის პოულობს იმ განწყობას. ასეც არის, სიმღერას აბარა მორგება უნდა. როგორც ესეა, ხო, სიმღერის პრემიერა არასოდეს არ არის საუკეთესო. კი, ნამდვილად. და ეს ამის საშუალება არ არსებობს, იმიტომ ერთხელ ჩაწერა მომღერალმა და სულ იმას უსმეს მაყურებელს. თუმცა იცით რა, ცოტა რთულია მაგ საქართველოში კონცერტები არ იმართება. აი ეგ არის. ხო, ანუ იშვიათად იმართება. შეიძლება თქვენი სიმღერა ჩაწეროს მომღერალმა, ერთხელ ნუ აი რაღაცა იყოს დაგეგმილი ეს კონცერტი, ცოცხლად შეასრულოს და შემდეგ 1-2 წელი ახარ იყოს კონცერტი. მართალია, აბსოლუტურად მართალია. ასე რა, ყოველი მომენტია უკაცრავად შეგაწყვეტინე. ჯერერთი აი სიმღერა ხა დღეს რომელიც უნდა გავაჟღეროთ, რომელიც არის პრემიერ საპრემიერო თხო მოტანილი და უკვე რაღაც ჩასადებად საკონკურსოდ, შეიძლება მე გამოვცვალო შესრულება, ხო? შეიძლება თაკუნა, იცი რატო? აი რაც ეხა ნუგზარმა თქვა, იმიტომ რომ ცოტა ხანში უკვე სამ კონცერტზე ვიმღერე და აი მივხვდი როგორ უნდა ვიმღერო. აქ ეს ჩავწერე, როგორც კი მომცა და მითხარ მოდი ხა ჩავწერე რაღაცა ორ დღეში და კარგია, ცუდი არ არის, მაგრამ აი მივხვდი რომ კიდე უფრო მეტი განვითარება შეიძლება. იცით რა კარგია ესეთი მიდგომა, იმიტომ რომ თუნდაც ჩემი თავების წარმომადგენლები უფრო ფიქრობ რომ უფრო ამბიციურ განაცხადებს არიან მიჩვეულები ის რომ აი ეს ჩაიწერა და ეს ესეთი კარგია და იმას არ ჭირდება თქვა განვითარება ის რომ მომავალში შეიძლება უკეთესი ვერსია იგივე შენ მოამზადო ამა თუ იმ სიმღერაზე და აი ახლა რაღაცა გაუცებელი ვარ ახალი ამბავი კი ხო და რა შეიძლება ნუგზარი სხვა სიმღერებს მე აქ უბრალოდ მინდა შენს შეგახსენო და ჩვენს რადიო მსმენელსაც ძვირფას რომ მაგალითად 2 წლის წინ გავაკეთეთ ნუგზარის სოლო შემოქმედებით საღამო და იქ იმღერა ძალიან ბევრმა კარგმა მომღერალმა ზოგი ადრე წლების წინ და მათთვის დაწერილი სიმღერა ეკა მამალაძემ მეგელოდი ნუკრი იმღერა ვინა? ნუ მერაბ სეფაშვილი, ნუკრი კაპანაძე, ლაშაღლონტი, ლაშარამიშვილი, ვიმღეროდნენ კიდე გამახსენე რა, ქვეყანა ძალიან ბევრი კარგი მომღერალი ვიმღეროდა, კვაშალი, ერგემლიძე, ზურამანაკაძე, ნოდიკოტატიშვილი, ისა ბუზალაძე, ნუცა და მოკეთე აი ყველა თაობის ძალიან კარგი მომღერლები ვიმღეროდნენ. ალილო. წლების წინ ამღერ ზოგი ახალ სიმღერას, იცი და მაგრამ ეს კონცერტი ერთხელ გაუშვა საქართველოს საზმაუნ და მოჩა. მეტი არ გაუშვი არასდროს. თქვენი კონცერტი თუ იგეგმება ბატონ ნუგზარ, აი ქაბატონმა ირმამ აღნიშნა რომ წელს იქნება. ჩემი 2 წლის წინ იყო და ჯერჯერ. ჯერჯერ რიგში ხარ, ჩემი დროა, ჩემი ჯერია, თქვენი დროა. ეხლა ირმამ დროა. არა, ერთხელ ვიხუმრე მე რომ 5 წლეთში ერთხელ ვაკეთებ ქართველი კომპოზიტორების მუსიკოსები კონცერტს ხო და კომპოზიტორების და მომღერლების და ზოგჯერ 10 წლეთში და ეგ არის დიდი დანაშაული, იმიტომ რომ მიდის იცი დრო, ოსტატობა მიდის, აღა ჯერჯერ არ მიდის, ჯერ მოდის, მაგრამ მოვა რა ის დროს, როდესაც უკვე
ну рагаца гавлили дамсахуребებისთვის დაგიკრავენ ტაში და მოიწონებენ შენ გამოსვლას, მაგრამ ეს ხი ხარისხითის აღარადიაც შეიძლება და ყოფილიყო 5 წლის წინ და მოგცენ რა საშუალება, ცოტა გააიაფონ დარბაზები, ცოტა ხელი შეგვიწყო. კარგი იქნება ნამდვილად. არა, შეიძლება 25000 ღირდეს ერთადერთი საკონცერტო დარბაზი და ჩვენ წლები უყურებდით როგორ არის ჩამოვიდეთ. ელოდებოდეთ როდის შეაგროვებთ 25000. აგრო. ანუ სახლი გავყიდეთ კონცერტებიც არ არის და როგორ უნდა შეაგროვო ეს პოლეკი გეთახო. მოგეთ აი ესეთ რაღაცა დახურულ მასში ვარ წრეში. კაი, მოდი ცოცხალი შესრულება შევთავაზო.